Era tu la ou? Cam adjoba, și abatia, da, da, obrundit, tradițiul la deterși, și gah să ne tasați scris și eu în literatul sam cu tret, dar mă gândim, sula ca uris ca un țel la holul, ce ani sponsorul viare, ca un țel la palitrail, de ca un țel la altan, ris mi martule, la altan, ris paușul e bistuis, da, ghirce o trutvali adevnut, mat ce s-a nișnau țigneps, da, da, uite, pe uri, tema guac, s-a drebi grzel de pas, eu tocat, ne rați bunebriuia, duhul lui Smere, rați, ta guatra, se tocat, te-l cu Anastaus. Arawis, sam bunebriuia, es, da, kargi, am toro, acam de sul, nihoro, es, 80% din kara ducer, da, mhars, euroatlanticul integrația, tumca, rarețnaia, ce izleba, arseu, da, ce izleba, arseu, da, ce partener, și el, tocmai skepticul, da, mochi de bulevar, ai cartoleb, se euro, ca și nimeni, sta mai smart, o kargi, scoule, bistu, sunt, da, am benefite, bistu, mireba, un dat, mara, am denat, mza, dar ea, n-am istus, ibzol, da, ce ai zustat, es, tu, kiram, iho, am și gardam, tehi, alba, te-ai stertim, tavar, e, iho, zustat, ro, cartoleb, am halfa, ce n-ar, ici la rei, ce n-ar, to, ras, benefite, bistu, mireba, chiar, gunda, ce vei întuitona, ce guzlia, am cultura și am civilizația și, șembo, uita, nu, trava, ce vei, mitoro, ce n-ar, tu, ești nici nouă, am acel zgire, bulevar, ho? Ეს არის ძალიან კარგი. Ცუდი არის ის, რომ შეუძლებელია ეს პროცესი ქუჩაში გადაწყდეს. Ანუ რაც ცოტა ინფანტილური დამოკიდებულებები მე შევნიშნე, რომ აი ხა ხვალაც გავიდეთ აქცია ჩავატაროთ, აქცია ჩავატაროთ იმის მოთხოვნით, აქცია ჩავატაროთ. Ანუ რა თქმა უნდა, აქციები კარგია, მაგრამ ევროინტეგრაციისთვის მოკლედ ქვეყანა ვერ იმართება მიტინგებით და ეს ყველამ კარგად ვიცით რა ელემენტარად თუ კი რამე დასმის გამოტანა 90-იანების გამოცდილებაზე შეიძლება არის ეს, რომ ქვეყანა ვერ რეფორმ მეც ვერ გაატარებ მიტინგებით რა რეფორმების შეძლება მუშაობა ყოველდღიური მათ შორის და ეს ყველაფერი უნდა ითარგმნოს პირველ რიგში პოლიტიკურ პროცესში რაც არის პოლიტიკოსების პასუხისმგებლობა თუმცა ქართულ ხალხს ძალიან ნათლად აგვიხსნეს მარტივად რო ვთქვათ რომ 2024 წელს ქოცები არ უნდა ავირჩიოთ თუ მინდა ეს ევროინტეგრაცია ამაზე კონკრეტული ვეღარაფერი ვეღარ იქნება ეს კარგად გასაგებია თქვენ კი ნუ ახლა ეგრე გამოვიდის ხო რომ ქართულ საქართველოს როცა ამბობენ რომ ქართული ხალხი იმსახურებს მაგრამ საქართველოს ხელისუფლება არ იმსახურებს ნიშნავს ამას, რომ ამ ხელისუფლებას ერთად ვერც კანდიდატის სტატუსი მივიღეთ, სავარაუდოდ. Და ევროკავშირთან მიახლოებაზე ნუ ლაპარაკი ზედმეტ. ეხლა რაც შეეხება იმას, რა ქვია, ამოქოქვას, ანუ ხელისუფლების ასე პრაქტიკულად 11 წელი არის ხელისუფლების ერთადერთი სტრატეგია არის პოლარიზება. Da, ადამიანებზე თავდასხმა. Და მათ შორის დაესხნენ თავს ჩვენ კოლეგებს. ძალიან ძვირფას და საყვარელ კოლეგებს, რომლებიც და როგორ აბსურდ მდგომარეობაში აღმოჩნდით, რომ თითქოს უნდა ვიძახოთ, არა, დათოტურაშვილი არა აქვს. ხო, არ მართლა ეგ არის ხალ ელემენტარად სუამას ვამბობ, ამას მეორე მუდმივად, რომ ქართულ ლიტერატურასთან ბრძოლან წააგეს სტალინმა და ლავრენტი ბერიამ და ნუ აი საერთოდ ხა სასაცილოა ეს ყველაფერი ამის მეშვიდასეთ გამეორება გარდა ამისა, ალბათ, რა ვიცი, სოფელი არ მეპირადად მართლა არ ვარ არც ერთ ისეთ სოფელში, არც ერთ ისეთ სკოლაში, ნამყოფი, სადაც დათოტურაშვილი არ არის ნამყოფი და გიორგი კეკელიძე და ანუ სადაც აი წიგნი არ ჩაუტანიათ და ლექსია არ წაუკითხავთ და ასე შემდეგ. სადაც აი თვალს რომ მოვლებ, ვერც კი წარმოიდგინე, შეიძლება ბიბლიოთეკა მაინც იყოს, ის ბიბლიოთეკა არის, ასევე ხელშეწყობილი გაკეთებული და არის ისეთი წიგნები, რომელიც ის კი არა რაღაცა გეზედმეტა მოაგროვიან სადღაც რაც ხელს მოგ შერჩეული წიგნები მინახავს, აი ჩვენ დრასაც წარვადგენთ ხოლმე ყველაზე კარგს, ხარისხიან სასასტაფს მოუყვით, ზუსტად ესეთი წიგნები მინახავს ყველაზე მაღალ სოფლებში, მათ შორის ზემოაჭარაშიც, სულ ბოლოს რაც მახსენდება. კი ბატონო, გიორგი. ვინც არ იცის, მაყურებ შეიძლება იყოს ასეთიც, საქმე ისაა, რომ გიორგი კეკელიძის, დათო გორგილაძის და დათო ტურაშვილის შესახებ საუბრობთ ახლა, ისინი იყვნენ, ვინც ამ ხნის განმავლობაში, ამ კვირის განმავლობაში აქტიურად, ასე ვთქვათ,
აქტიურად გამოჩნდნენ თავიანთი ძალიან სწორი ჯანსაღი სამოქალაქო პოზიციის დასაფიქსირებლად. მათ შორის გიორგი კეკელიძის შემთხვევა გახლავთ ის, რომ აი იმ გოგოს, რომელიც ასე დაგვამახსოვრდა ჩვენ და გახდა რაღაცა ამ აქციების სიმბოლო, სალომე კენჭიაშვილი. საოცარია და სწორედ მისთვის გიორგი კეკელიძემ გადაწყვიტა, რომ მიენიჭებინა მარომაყაშვილის პრემია ახალხანს დაარსებული. დიდასფიცავ როგორც მართლა მაგ ბავშვის კადრები რო ნახე და მე პორტრეტები ხო გააკეთეს, რადიო თავისუფლებამ გააკეთა და კიდე მგონი პუბლიკამ თუ არ მეშლება. აი ერთ-ერთი პირველი რაც გავიფიქრე, ხო გამზირმა ბოდიში, ერთ-ერთი პირველი რაც გავიფიქრე იყო, რომ აი გონია თქო რომ მარომაყაშვილი თანამედროვე ბავშვი რო ყოფილიყო, ესეთი იქნებოდა თქო და მე ვნახე ზუსტად ეგ ნიუსი, რომ აი ამაზე ზუსტი ვერაფერი ვერ იქნებოდა რა, რომ აი მარომაყაშვილის სახელობის პრემია უნდა დაუნიშნო, აბა რა უნდა დაუნიშნო, ხო პრემია რა არის, სტიპენდია. ან თავისუფალი ძალიან სიმბოლურია ეს ყველაფერი, რომელიც თქო თელი ამ ხრის გამომბოში აქტიურად საუბრობდა იმ პრობლემებზე რაც გვაქვს და დათოგორგილეთ შემთხვევაში. საქმე შემდეგნაირად განვითარდა, თუ კი რამე რესურსი არსებობდა ადამიანის ასე ვთქვათ გადაავლის, გაკრიტიკების, რაღაცა აბსურდული ბრალდების, ყველაფერი რაღაცა ამ ჩვენ კოლეგებზე წამოვიდა და იცით რა არის, რაღაცა ერთის მხრივ თითქოს ხო, აი რაც დასაწყისში ვთქვი, რა აქვს ვთქვათ რა ტიპი სოლიდარობა უნდა გამოუცხადო, ხა ისედაც სალსახა და ისედაც ყველამ კარგად ვიცით რაზე ვსაუბრობთ, მაგრამ მეორე მხრივ არ არის თვათ ასეც, იმიტომ რომ ჩვენი ფსიქოლოგიური მდგომარეობები ხშირად არ ემთხვევა იმას, რაც ვთქვათ და ძალიან ახლო მეგობარიც კი შეიძლება ვერ გაჯერებდეს თავა რაღაცას, ხო, იმიტომ რომ რეალურად ყოველას გვაქვს ჩვენი ემოციების ხარისხი, ემოციური ველი და ძალიან მტკივნეულია ხოლმე ის, ხო, თორე აბსურდულობას რა თქმა უნდა, ხა დათო ტურაშოს რომ იმას დააბრალებ, რომ რაგბის არგულ შემატკივრზე მახსოვს აი განსაკუთრებით ჩვენი ერთად მუშაობის პერიოდში შეწუხებული ვიყავით, იმიტომ ყველაფერის ბორჯღალოს არის რაც ხოლმე მაისური და ხო აი მართლა თითიდან ხო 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 ჩაკვარაცხელიას და ასე შემდეგ არ ვაი სიგიჟია ჩოულებრა არ არსებული არის მართლა მაგრამ ნუ ლოგიკურია სამწყობრად რაც არ უნდა იყოს კიდე ერთ თემას მინდა გამოვეხმაურო ამასთან ერთად რა ძალიან მნიშვნელოვანია ეხა გუშინ დაიწყეს კამპანია კიდე რომ მოკლედ ამბავს მოყვევი ესე რა როდესაც სანამ ამ კანონპროექტს მწვანე ღილაკებს მიაჭერდნენ თვით ჩვენი სამარცხვინო პოლიტიკოსები პარლამენტში ვინც მიაჭირეს პენცენტრმა და მიმის ქვეშ ხელს აწერდა ძალიან ესენი არ არიან პოლიტიკოსები ხო ქართულ სწავლას გულისხმობ ამ შემთხვევაში ქართულ მამწერლებმა პენცენტმა უბრალოდ დადო მიმართა ღია წერილით ხალხთან ქეთევან დუმბაძეს და ხალხთან ელისო ბოლქვაძეს, ერთი არის კულტურის კომიტეტის თავმჯდომარე, მეორე არის კულტურის კომიტეტის თავმჯდომარის თანაშემწე თანაშემწე. ამ წერილს შეეწერა შავით თეთრზე და ამას მოაწერა ხელი, რავი, თითქმის ყველა ცოცხალმა ქართულმა მწერალმა, მე მგონი, ან ძალიან დიდი სია იყო, ხა 100-ზე მეტი ხელმოწერა იყო, რომ არ შემეშალოს, სადაც იყო შავით თეთრზე ნათქვამი, რომ ჩვენ ქართველი მწერლები მივიჩნევთ, რომ ამ კანონპროექტის რამე ფორმით მხარდაჭერა გულისხმობს ქართული კულტურის ღალატს იმდენად, რამდენადაც ქართული კულტურა თავისი არსით არის ევროპული და ვინაიდან ეს კანონპროექტი თავისი სულისკვეთებით, კონტექსტით, შინაარსით, ფორმით, ყველაფრით ხელს უშლის საქართველოს ევროინტეგრაციას, მიგვაჩნია რომ კულტურის კომიტეტი, რომელიც უნდა წარმოადგენდეს მათ შორის ჩვენ ხმას და ჩვენი ინტერესების დამცავი უნდა იყოს პირველ რიგში, ხო, პარლამენტში, თუ კი ქალბატონი ელისო და კაპიტანი ქეთევან დაუჭერენ ამ კანონპროექტს რამე ფორმით ხარს, ჩვენ გავაკეთებთ ყველაფერს, რომ ისინი აღარასოდეს არსად, სადაც კი ჩვენ ხმა მიგვიწდება და ხელი მიგვიწდება, არ წარმოადგენენ ქართულ კულტურას, იმიტომ რომ ამ აქტით გამოდის, რომ ღალატობ იმ კულტურას, რომელსაც ჩვენ უნდა იცავდე და წარმოადგენდე, ხო? ეხა დაიწყეს სადაც დიდი კამპანია, სადაც თურმე ჩვენ ვართ რაღაცა ლიბერალი, ან ლიბერალური ფაშიზმი თვითონ ამ ტერმინის დამკვიდრებაც კი სასაცილოა, ეს არის რაღაცა კეთილი ბოროტება, მაგალითად წყვიადი, ნათელი წყვიადი, აი რაღაცა ეგეთია, ხო, ლიბერალური ფაშიზმი უსამამო ტერმინი, უთიერთ გამომრიცხავი ორი იდეოლოგია, ხო, ელემენტარულად, ხო, მაგრამ ნუ ასე რომ ჩვენ ვართ თურმე წითელი ბოლშევიკები, რომ თურმე ჩვენ უწყობთ რეპრესიებს, არა, ესე არ არის. საერთოდ ზრდასრულობა გულისხმობს საკუთარ გადაწყვეტილებებზე პასუხისმგებლობას. და მე ნიანგი სამშობლოს რო უღალატებ რამე ფორმით, მე ნიანგის ცრემლების ღვარღვარი რო ვინმე რაც უდო არ და რაც უდათ მეკცევით, ანუ ეგრე არ მუშაობს. რეალურად ჩვენ ვასრულებთ ჩვენ სიტყვას,
რომელიც მათ იწერეთ, მათ შეეძლოთ რომ ითხოვრას. და ითხოვთ რომ ქალბატონი ელისო ამ ეტაპზე ჯერ მაგას, რომ ქალბატონი ელისო, რომელიც იუნესკოს მშვიდობის ელჩია, აღარ წარმოადგენდეს იუნესკოს მშვიდობის ელჩს. იმიტომ რომ მან უღალატა იმ ძირითად ფასეულობებს და ღირებულებებს, რომელიც მათ შორის იუნესკოსთვისაც არის მნიშვნელოვანი. მაგრამ მოაქონდა წერილი და არის საკუთრივი ავტორის, ასე ვთქვით. კი, რა თქმა უნდა. ანუ ეს არის წერილების ხელმოწერა არის, იმიტომ ნებისმიერ შემთხვევაში. წარმოადგენს შეიძლება ხელი მოეწერა. ხა და მოკლედ ეს კონტექსტი უნდა ავხსნა, რომ ეს არ არის რაღაცა შურის ძიება, ეს არის ის, რომ ადამიანები და მათ შორის ადამიანები, რომლებსაც აქვთ თანამდებობები პარლამენტში, უნდა აცნობიერებდნენ, რომ როდესაც ისინი რაღაც ტიპის გადაწყვეტილებას იღებენ, ამას მოყვება შემდეგი პასუხისმგებლობა და ამაში არაფერი არის შურის ძიება, ეს არ არის, ეს არის პასუხისმგებლობა, რომელიც ყველას უნდა გვესმოდეს, რომ მოყვება ჩვენ არჩევანს, მოყვება შედეგები. და ეხა ბოდიში თვითონ გააკეთე, ხა ხალხმა ორი დღე გაგულახეს, გაგწუწეს, სპრეი გვასხეს მაგ გადაწყვეტილების შედეგად და კიდე ჩვენ ვართ ფაშისტები და ისინი რა ქვია ბოლშევიკები, ძალიან დიდი ბოდიში. ეგეგრე არ დგება. პროპაგანდისტული დისკურსი შექმნა, რომ თვითონ არ თითქოს და მსხვერპლი. ხო, როცა პუტინისტური მოდელი აქ, რომ ასე ვთქვათ, უკრაინას თავს ესხმის და რატომღაც რუსეთია მსხვერპლი. ხო. ხო, ქართული ოცნება ისე ხელისუფლებაშია, ისევ იმუქრებიან ფაშისტები, ასე ვთქვათ, ლიბერალური ფაშიზმი, ანარქისტები, სატანისტები, ამ ტერმინებს წამოისრიან პრემიერ-მინისტრი დაწყებული, უმრავლესობის ლიდერი დამთავრებული, როგორც ავტომატურ რეჟიმზე არიან გადასულები, მხოლოდ მხოლოდ ამ ტერმინებში, ჯერ ქართული, ანუ ქართული ოცნება ისევ ხელისუფლებაშია. ჩვენ მოგვეჩვენება, რომ რაღაცა პარადიგმა შეიცვალა. ესენი ყველაფერს აკეთებენ ისევ, რომ საბოტაჟი მოუწყონ საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანებას. ძალიან მძიმე პროცესია და არანაირი გარანტია არ გვაქვს, რომ კანდიდატის სტატუსს მივიღებთ, იმიტომ რომ შენ აბსოლუტურად მართებულად აღნიშნე დასაწყისში, რომ საქართველოს ხელისუფლება არის პასუხისმგებელი ამ რეკომენდაციების აღსრულებაზე და დემონსტრანტი ამას ვერ იზამს, ხო? დემონსტრანტმა და საზოგადოებამ უნდა აიძულოს ხელისუფლება. ამიტომაც არის ძალიან მნიშვნელოვანი პროცესი. ელისო პონფაძეც, რომელი იუნესკოს მშვიდობის, ესენი არის მხოლოდ თავიანთი პრივილეგიებისათვის, მხოლოდ და მხოლოდ თავისი სუბიექტური, ასე ვთქვათ, კარიერული და ფინანსური პრივილეგიებისთვის არიან იქ. გელაძე ჩვენ გვახსოვს მისი გამონათქვა, არაფერი მას არ ეხება. აი ამ ბოლქვაძეს გელათი არ ეხება, კულტურა არ ეხება, რუსული კანონი არ ეხება, არაფერი არ ეხება. უბრალოდ ეხება ის, რომ არის, უნდა იყოს პარლამენტში, უნდა კონდეს თანამდებობა და ასე შემდეგ. ანუ მხოლოდ მისი ასე ვთქვათ კარიერული ამბიცია კმაყოფილდება, მისი პატივმოყვარეობა კმაყოფილდება. ეს ჩვენ გვაინტერესებს, არავის არ აინტერესებს. ამ ქალის თვითონ იყოს ი ფუნქციონიროს, უნდა ფორტეპიანოზე უკროს და უნდა ნერვებზე უკროს, ვიზეც გადაწყვეტს. ხო და ეხლა ამ შემთხვევაში ძალიან კონკრეტული და ეს პროცესი ქართული ოცნება ისევ ხელისუფლებაში ეს გვესმოდეს. და რასაკვირველია, ისინი აღარ წარმოადგენენ ჩვენთვის და უმრავლესობისთვის საქართველოსში აღარ წარმოადგენენ აღარც ქართულ კულტურას და აღარც ქართულ პოლიტიკას. დიახ, მოღალატის პარადიგმა საქართველოსში ისტორიულად, მხოლოდ ამ ტერმინს თუ მივყვებით, ისტორიულად გულისხმობს ყველაზე მთავარი მოჩვენ ლაპარაკობდა ვრონსკის, ასე ვთქვათ, ანა კარენინამ, როგორ უღალატა კარენინს, ამაზე ლაპარაკობდა ემა ბოვარი, მოღალატო თუ არა შარლ ბოვარის. საქართველოსში ღალატის პარადიგმა ყოველთვის მაშინ ჩნდება, როდესაც მოღალატე, ანუ ადამიანი თანამშრომლობას იწყებს მტერთან საქართველოს წინააღმდეგ. ავიღოთ გინდა კახაბერ ყორღანაშვილი, გინდა იასე ფალავანდიშვილი ავიღოთ, გინდა შადიმან ბარათაშვილი, ანუ როდესაც შენი ქვეყნის წინააღმდეგ ტრის სასარგებლო საქმეს აკეთებ. აი ეს არის მუწყინთ. ამიტომ შენ რო ახსენე, რომ სალომე კენჭიაშვილი, სალომე კენჭიაშვილი ახალი თაობა, უახლესი თაობაა, ჯენზია, მაგრამ ზუსტად იგივე მოდელია პრინციპში, იგივე სულისკვეთება. რა სულისკვეთებითაც შემდეგ პასუხი გაეცა საჩინო ბარათაშვილისგან იგივე ყორღანაშვილს. აი ეს ხაზი გრძელდება. მტერთან თუ კი ხარ კოლაბორანტი, საქართველოში მიგიჩნევენ მოღალატე. აი სალომე კენჭიაშვილი და რუსულში იყო ვერ გადავაბიოს. არა, ეს პარადიგმა რატო თვლის ახალ თაობას? ხო, არა, ისე მიაბირო. ხო, არა, მოდელი, მოდალობა, რატო რეაგირებ, რატო ეძახის ეს ხალხი მოღალატებს? წყით ეს სიტყვა. ბრაზობენ, როგორ მიბედავ, რომ მოღალატებ, ანუ რაღაცა ქცევაში თითქოს არ უნდა იყოს ეს სიტყვა, ეს ტერმინი ჩნდება მაშინ, ამას ხსნი. ეს ტერმინი ჩნდება მაშინ, როდესაც ხალხს უჩნდება გაჩნდა, რომ შენ
შენ მტერს ეთანამშრომლები შენი ქვეყნის აზრით. რაც უნდა ბევრი დაიგინოს რომელიმე დეპუტატმა, სპორტსმენმა, დაგინება არ შეიძლება ამას უკაცრავად ამ სიტყვისთვის. საქმე მან თქვენმან გამოგაჩინოთ თქვენ. ეს არის და ეხლა. კი ბატონო, გეთქვით. გადავიდეთ ციგნებით. შეურიოთ ხა, რასაც. მე ანარქისტი ვარ, რომელსაც უყვარს დემოკრატია. ასეთი სიტყვები აქვს ნათქვამი ამ წერილს, კენძებურო ოესგულისხოფ, რომელიც სწორედ აი რამდენიმე დღის წინ გახდა ცნობილი, რომ სამარ გარდაიცვალა, ის გახდა ძალიან მნიშვნელოვანი ავტორი, ნობელის პრემიის ლაურეატი და საერთო მაპატია და კარგი ახნის გარდაცვლილი მეგონი. ხო, მე ვაპირებდი, მაგრამ შენ მაგივრად არ თქვი, მაინც რალშას ესეთი. ხო, ესეთი აზრი ხომ და ძალიან შეიძლება ხოლმე. და ალბათ, ხო, არ ვიცი, გახსოვს ქართულად რო არის თარგმნილი. როგორ გახსოვს, ძალიან უყვარს ეს წერა, ვიყავ და უყვარს, კი ბატონო, და ძალიან ბევრი მიზეზი არსებობს ამისთვის. გამორჩეული იყო ნამდვილად კენძებურო ოე, არ ვიცი ხა ჩვენ ქვეყანაში დიდად პოპულარული არ არის, იმიტომ რომ სხვა იაპონელი მწერლები, ასე ვთქვათ, წევენ კონკურენციას და ჩრდილავენ და ამაზეც ძალიან ღიად საუბრობდა კენძებურო ოე. უნდა ვიცნობდეთ ალბათ ბევრი მიზეზის გამო და კიდევ იმიტომ რომ ერთ-ერთი ის არის, ვინც მაგალითად 23 წელს იყო რომელსაც აკუტაგავას პრემია მისცეს და 30 წელს ასაკში რამდენიმე რომანის ავტორი იყო. და კიდევ იმიტომ, აი როგორც ძალიან კარგად წერს ლილი მჭედლიშვილი, ვინც თარგმნა ეს კრებული ინტელექტის დასტამბული, ვერასოდეს ვერ შეხვდებით მის შემოქმედებაში აი კლასიკურ რაღაცა ეგზოტიკურ ტრადიციულ იაპონიას, ხო, ის იქნება ჩაის სმის ცერემონიალი თუ რაღაცა მაგალითად კიმონოები თუ რაღაცა გამორჩეული თავაზიანობა, რაც იაპონურ ლიტერატურას ახასიათებს. არა, და დღეს რაღაცნაირად დაკავშირდა ერთმანეთთან ის, რომ მნიშვნელობა და კიდევ იმიტომ მომინდომე გარდა იმისა, რომ ამხელ ავტორი წავიდა მოკლედ ჩვენგან, ახალგაზრდების მეგობარს ეძახდნენ, იმიტომ რომ თვითონ სუამაზე წერდა. ძირითადი ფოკუსი გარდა იმისა, რომ ეს რაღაცა ომის შემდგომი ტრავმები, ტკივილები, როგორც ვთქვით, ახალგაზრდები და იმედგაცრუებული ახალგაზრდები იყო მის ფოკუსში და ძალიან ზუსტად აიგივებდა საკუთარ თავს მათთან, ამბობდა რომ მასაც ეს აქვს გავლილი, იმიტომ რომ მოგეხსენებათ იყო ძალიან აქტიური და ძალიან ისე აძლიერებდა, ასე ვთქვათ, ყველა ამ საპროტესტო მუხტს და სართანაც მეგობრობა იქნება ეს თუ ბევრი სხვა მიზეზით და ძალიან ისე მნიშვნელოვანი იყო მისი ეს ამოძახილი, იმიტომ რომ როგორც ვთქვი, მართლაც გაძლიერებას ძალიან საინტერესო ცხოვრება აქვს და ეს ის ავტორია, რომელ შემთხვევაშიც შვილი განსაზღვრავს ძალიან ბევრ რამეს. Ну, ერთი ის, რომ ძალიან გაუმართლა როგორც პატარას, ძალიან საინტერესო დეტალი არის, რომ ძალიან უყვარდა ტომ სოიერი ბავშვობაში წაუკითხეს, მაგრამ სახში უთხრეს, რომ მარტო თუ კითხავენ სკოლაში სადაურო მწერალია მარკ ტვენიო, ეს ამერიკა-იაპონიის ომის დროა და თქვი რომ გერმანელი მწერალია, ესე დააბარებენ სახში. შვილი, რომელსაც პირდაპირ შემდეგ უკვე ნიუ-იორკში მართლა ამბობდა და მე ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრ ადამიანს მისცა ამით მაგალითი, იმიტომ რომ აღიარებდა გულწრფელად, რომ ძალიან ცუდად მოიქცა, როდესაც აი ეს ტვინის დაზიანებით დაბადებული შვილი ფაქტობრივად მიატოვა რაღაც ხნის განმავლობაში, დედასთან დატოვა და თვითონ წავიდა და როგორც ხშირად ხდება ხოლმე, თავის საქმეს მიხედა. ხო, მიხედა. მაგრამ რა თქმა უნდა, ვერ მოითმინა რაღაც დროის მერე დაბრუნდა და ეს პრობლემური ბავში, რომელსაც თქვა კომუნიკაცია ძალიან დიდ ხანს არ შეეძლო, ვერ გამო ხატავდა, შემდეგ უკვე აბსოლუტურად მასზე გადაერთო და ბავშვიც რაღაცნაირად მუსიკის დახმარებით მოხდა ისე, რომ საბოლოოში თვითონ წერდა, რომ მისი მუსიკა უფრო კარგად იყიდება, ვიდრე ჩემი წიგნებია, ხო, რაღაცა დაეხმარა ძალიან ეს პროცესი და ამ ოპერაციის შემდეგ, რომელსაც თქვა წაართმის რაღაცა ყოველდღიურ რაღაცა რეფლექსებს ადამიანს, მისცა რაღაცა ნიჭის გამოვლენის ძალიან მნიშვნელოვანი საშუალება და სწორედ ეს არის, რომ ეს ბავში გახდება მისთვის და სხვა შორის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აი პარიზ რივიუსთან ამბობდა, როდესაც კითხეს რიტუალი თუ აქვს რამე, ამბობდა, რომ არანაირი რიტუალი არ მაქვს, ორ რაღაცას ვაკეთებო აუცილებლად, ერთი ეს არის, რომ ყოველ დილით სადღაც 2 საათის განმავლობაში ვკითხულობ იმ მოაზროვნებს და მწერლებს, რომელსაც ვენდობიო და საღამოს ჰირაკი შემყავს აბაზანაში, შემდეგ ვაფარებ საბას, იმიტომ რომ ასეს არ შეუძლია, უფროსია, დიდია უკვე ძალიან ეს შვილი და მისთვის აი ამას ხსნის, რომ ეს არის გაიგივებული რელიგიასთან და რიტუალთან ზუსტადაც და შესაძლოა მე წარმოვიდგინოთ როგორი განსხვავებული პერსპექტივის, როგორი ძალიან საინტერესო იუმორი. მე ერთ-ერთი ის ავტორია, რომელსაც აი მართლა გამორჩეული იუმორი აქვს, სხვა შორის ამაზე ნობელის პრემიის მინიჭების სცენას როყვება, იმიტომ რომ ეკითხებენ, აი რა მოხდა თქვენთან სახშიცაც, გაიგეთ რომ ნობელის პრემია მიიღეთ და
ტელეფონი მოკლედ აიღო ამ პრობლემურმა ბავშმა, რომელსაც შეეძლო მისი პრეროგატივა იყო მოკლედ ეს. აიღო ტელეფონი, დაუძახა მამას. მამას მოკლედ შედური აკადემიის წარმომადგენელი ეუბნება ამ მნიშვნელოვან ამბავს, მერე დაბჯიქი სავარძელშია და ოჯახის წევრები არიან და თქვი ეს. ორმა ბავშმა, ორმა მოზარდმა ესე გამოხედა, მერე თავის ოთახში ავიდა, ცოლმა გადაამოწვა ნამდვილად ასია თუ არაო. ჰირაკი წავიდა ისე მუსიკის მონა გაგრძელა და მეც უკვე წავედი და წიგნის კითხვა გავაგრძელეო და ნუ შემდეგ ყვება რომ დაიწყო ტელეფონის ნეკვა და ასე. ამიტომ აი ამ წიგნებში ზუსტად აი დასაწყისში რა ვთქვით, აბსოლუტად განსხვავებული პერსონაჟიც კი მაგალითად არის ერთი მოთხრობა, სადაც ოე ისეთი ქალის პროტოტიპი შექმნის, რომელიც ვთქვათ იაპონურ ლიტერატურაში მართლა არ შეგხვდება სხვაგან, ხო? და ახალგაზრდების პრობლემებზე სწორედ ძალიან განსხვავებული პერსპექტივიდან წერს და ეს სამშობლოა, ტკივი, იაპონური ტკი, იაპონიაში ტკივილის თემაზე ზუსტად და მეორე მიმართულება ეს რაღაცა ანთროპოლოგიური მხარეც არის, სადაც ძალიან ავთენტურ სოფელში ძალიან უცნაურ ამბებს გაათამაშებს, ხო? ჰარუკი მურაკამის შესახებ რა თქმა უნდა მასაც კითხავდნენ, იმიტომ რომ ეს მნიშვნელოვანი თემაა, ის ამბობს რომ არავის არ ღირსებია მისი ბედი, მე და მიშიმას არაო, მიშიმა არის ის, ვინც ძალიან ესე ქიშპობა იყო ოესა და მიშიმას შორის, გაცნობილი და რაღაცა ზღარს გადასული შეიძლება ასე ითქვას და კენძებრო ოე იხსენებს რომ ერთი წერილი აქ მოწერილი, სადაც მაქებდაო ჩემი ტექსტის გამო და მეორე წერილში ჩემს სიმახინჯისგან ასე პირდაპირ აი ზუსტად ამ სიტყვებს ამბობს რომ რაღაცა შოკში იყო და პირდაპირ მეუბნებოდა ამას. და არსებობს საპირისპირო ამბავი, კენძებროვის დიდხანს აბრალებდნენ რომ შეურაცხყოფა მიეყენა მიშიმას ცოლს წვეულებაზე, ძალიან სუდი სიტყვით მოიხსენია ის, მაგრამ რა თქმა უნდა მთელი ცხოვრება მერე ცდილობდა რომ ეს დაემტკიცები რომ ასე არ იყო, იმიტომ რომ საერთოდ ლექსიკონშიც არ მაქვს ეს სიტყვა და იმ წვეულებაზე ეს ქალი არც ყოფილა. მოკლედ რაღაცა ეტყობა გამომწვავი ხარ დასაწყისშიაც ვთქვით, გამომწვევი ავტორი ყოველთვის არის ხოლმე, მიხვდეთ იმის რომ ძალიან მოგრძალებულია, დამახასიათებელი ღიმილი აქვს და ხშირად ამ ღიმილზე საუბრობენ ხოლმე, ყოველთვის ექცევა ასე ვთქვათ რაღაცა თავდასხმების და სხვა შეშ ეს ის ავტორია რომელიც აბუდურ კიდე უფრო მეტ ენაზე რო ითარგმნოს ჩემი ტექსტები რა თქმა უნდა გამეხარდებოდა, იმიტომ რომ ეს არ არის სპორტი, მაგრამ მნიშვნელოვანი არის რომ მნიშვნელოვანი არის რომ მე რასაც ვფიქრობ ის გავაგებინო ბევრ ადამიანსო. ამ წიგნში რამდენიმე მოთხრობასთან ერთად არის მისი ნობელის ლექცია, ძალიან მნიშვნელოვანი, იაპონია გაურებულობა და მე, ძალიან საინტერესო ტექსტი არის და ასევე მოთხრობები როგორც გითხარით ძალიან არასწორხაზოვანი პერსონაჟებით, მაგალითად ერთი ამბავი არის თავისუფლების სახელით, როგორი ხსნება ის რომ კაცი მოღალატე ცოლს, რომელიც ორი სხვა კაცთან გაჩენილი შვილით უკან დაბრუნდება სოფელში და როგორ განვითარდება ეს ამბავი და ასევე ძალიან ბევრი ამბავი თვითონ ატომურ ბომბთან დაკავშირებით და ამ გავლენებთან დაკავშირებით, როგორ ტრანსფორმირდა მათი ცხოვრება, როგორ პირდაპირ გაგებით დამახინჯდა და რაღაც ძალიან ძიმე ისტორიებიც ბუნებრივია, იმიტომ რომ რა თქმა უნდა ამ ტრაგედიებს მოყვა ეს ძიმე შედეგები. რა ვიცი, ყოველას გირჩევთ, იმიტომ რომ ძალიან კარგი თარგმანია ლილ მჭედლიშვილის. გამოცემა არის თვითონ ძველი, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ 2011 წლის და მე ვფიქრობ, რომ რაღაცა რეპრინტიც არაწენ და ამ ამბავს, იმიტომ რომ კენძებროვერ ნამდვილად არის გამორჩეული იაპონელი ავტორი. და სულეთ რაღაცაა განცალკებები დგას, მაინც აი ამ დიდ შემოქმედებიდან გამომდინარე შეიძლება რა. ისეთი დინასტია ხო შეიძლება ასე ითქვას იაპონელი დიდი მწერლების. ხო და სტილზე და ენაზე ბევრი იმუშავა. არ მინდოდა რომ დავსგავსებოდიო ვთქვათ ჩემს ძალიან სათაყვანებელ წინაპრებსო და რაღაცა ახალს იგონებდა და მართლაც შეიძლება ეგ ხო. და იგივე მიშიმასთან ახლა შეიძლება ვახსენე თქვათ ეს გამახსენდა მე სოციუს ეს საკითხული მაქვს ეს ესია ფაქტობრივად მიშიმასი სადაც ნუ ეს ის პერიოდია მათი კონფლიქტი ეს უზას ემთხება, როდესაც პრინციპში მიშიმა ქმნის სილამაზის კონცეფციას, სადაც პრინციპში გულისხმობს, რომ მშვენიერება როგორც ერთგვარი იდეოლოგია და თვითონ მიშიმას კონცეფცია ხო ამას გულისხმობდა, ხო, რომ სუსტი ადამიანი, სუსტი სხეულის, თვითონ ფიზიკურად სუსტი, გამხდარე თავისთავად როგორ შექმნა და გამოძერცა ათლეტად, ხო, და ამ შემთხვევაში ესეთი შოპენჰაუერსაც ახსენებს, ეს ცნობილი ფრაზა შოპენჰაუერის, რომ ჯერ შემილია, რომ ჯოხი უთავაზო ადამიანს, რომლის გამომეტყველებაც არ მომეწონა.
ხელოვნება, ხო რაღაც ახირებული, ანუ სუბიექტივიზმი და ახირებულობა როგორც კონცეფცია და პრინციპში ეს ნიშნავს ეპატაჟს, ეს ეპატაჟია. ანუ კენძაბუროესთან მისი კონფლიქტი ეს არის არა მხოლოდ სილამაზის და მშვენიერების შესახებ კამათი, არამედ იმაზე რომ ის გამოხატავდა მისი მას აზრით რაღაცა ძირეულ სიმაკინჯეს, რაც აბსოლუტურად აკვიატებული და ახირებული მოვლენა იყო, მაგრამ მისი მათ თვითონ იყო ძალიან სახიფათო და უაღრესად სახიფათო დაასრულა ცხოვრება და უაღრესად დიდი ხიფათი შეუგნა სამხედროებსაც და ნუ ფაქტობრივად ეს ცერემონია გვახსოვს ჩვენ ის და ნუ სულად განსა, მაგრამ ნუ საინტერესო ისაა რომ იაპონური კულტურა ესეთი მრავალფერი, ესეთი ჭრელია და კეძაბურო ალბათ ყველაზე უფრო ნუ არ მიყვარს ეს ტერმინის ასე ვთქვათ ეპითეტის შერჩევა, მაგრამ ალბათ ყველაზე უფრო დიდი ფსიქოლოგია იაპონურ ლიტერატურაში, ხო, ანუ მისთვის სახეხედა სადაც არ გაიხედა, იმიტომ რომ იაპონური კულტურა ზოგადად ასეთი რომ გაგიფანტავს ყურადღებას და ხო თავისი რაღაც მომხიბვლელობით სხვაგან შეება წაგიყვანოს და კენძებუროვის მოყვა სულ სხვა ადგილას, ხო, და სიმძიმე ცხოვრებით ძალიან, მაგრამ ეს წერს ამ ნობელის ლექციაში ბევრს და ერთი წინადადებით ეს არის რომ ამ თელ ჩემ ტანჯვავაებას რომანის წერით გადავირჩინე თავიო და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ იციან წერლებმა რას ნიშნავს ეს. რა საკვირველია? აბა გისმენთ თქვენ რა? მე, კაი. კი ბატონო. მე სალირუნი მოვიტანე, სალირუნის მესამე რომანი, მე მგონი წინაურ წარდგენილი გაქვს ხო შენ? აი სალირუნის დაბილად არ აქვს ძიმებს ცხოვრება განსხვავებით კენძაბუროსაგან. ხო, ცოტა უნდა. ცოტა ადამიანი რომელიც ღმერთონ ეტა შენი პრობლემები მომწონს. სალირუნის ჩვენ ქვეყანაში იმედი დამცველი ყავს რომ არა, შენ დაიწყებელია, მაგრამ ღმერთი დაიტეხავს ახალ ის სხვას. დროულად ვერ შეხვედი სტარბაქსში. შენ მე დაიგრა ქვეყანა, დრამაკვინი. ვერ შეხვედი დროულად ლანჩის დროს ვერაცა მეგობარს და თუ დაწერ ამის შესახებ რომანი, მოდი შე. არა, ბაშა ბუგანო ჩოლები ობსტრუქცია მომიწ. ფატივის ცემით, მაგრამ მარა შენ კეძაბურო ეს და კოტა გამახსენდა, კეძაბურო ეს გოდება, სალირულის გოდება ღმერთო. ხო, ესეც ახალგაზრდებს. ხო და ამიტომ დღეს ლაშა არა, მე შემდეგზე ვისაუბრებ. შუშა ეს არ მაქვს საკითხული. პირველი ისეთი მეგობრებს საუბრები თუ რა. ისეთი რეკლამა გაუგეთე რა აღარ მოვიდა. არა, პირიქით ეს ეგზისტენცია მნიშვნელოვანია. ხა სტარბაქსში შევიდე დროულად ეხლა. საკმაოდ დაიქცე სამყარო. კი, ვერ გამოიძახე. დაწვენდა და ტაქსი არ მოვიდა დროულად. სალი რომი წეს ახალგაზრდების პრობლემებს, თანამედროვე ახალგაზრდების არის პრობლემები. როგორ არ არის? რასაკვირველია, რასაკვირველია. უნდა დავწყდა. ერიპოვა გასაღები დროულად ჩანტაში. დაწერა წიგნი ამის გამო. ეს სანამ დაწყდება შეხوار წარადგენს. ხოდა და ხოდა კენძაბურო ეს და მიმართები გას. კონტრასტული სამბავი იყო. ბოლომდე გამაფუჭან პროსტა. არა, არა. შენ დაიწყე. არა, ეს იგი არ მაქვს საკითხული. შენ გავიგე, მაგრამ რამეც არ ადგინე ვერ. ეს არის მეც ორ კაცს რო გადაეყრება, სადაც სახში რო წამო, როცა მიტოვებულ სახში. არა. იქაც რაღაცა ტრაგედია და უბრალოდ რა დროულად ჩაი ვერ დაასხა, იმად გადმოიწუცა რაღაცა ჭიქა და დიდი რომაი დაიწერა ამის. კარგი, ნუ ირონიას თავი რო დავანებოთ, მართლა ბოდიშს ვიხდი, მართლაც ძალიან საინტერესო ხრობელია. ვისაბოზე გადა. აა, არ წარადგენ. არ შეუძლია და. კარგი, კარგი. სიარფაფორელი. სასწაული. ანამდე შენ გის. შემდეგ გადაცემაში მოგიგონებთ ამცი. კარგი. არა, სინაბილიში მე ვუტრერებ, იმიტომ რომ არ არის ასე. შენ მეგონია ჯენზისის დაიტეხე რა ვერის ხცილის ხმა. ჯენზია ხო სალირუნის? ხო ალბათ. არა, არა, მე. არა, მე მგონი სალირუნი არა, მაგრამ ჯენზის საყვარელი ლიტერატურა არის. ანუ ლიტერატურა მგონია რომ ძალიან უყვართ ახალი თაობის ადამიანს რა? და დავაგვირდეთ თავდასხმებს და გავარკვევთ. ნუ ესე იგი მაშინ ვითომ ეს პაუზა არ ყოფილა, ნენე თავისი სიტყვები დაასრულა, ძაბძიმი ბიოგრაფია აქვს კენძაბურო ოეს კონდა უპროსტორად, რასაც ვერ ვიტყვი სალირულისე, მაგრამ ვინც ამ შემთხვევაში სიმძიმეზე თუ ლაპარაკობთ, კარგი ახლა მეც მიჭირს მართლა სერიოზულ ტექსტზე უნდა გადავიდე და ვილაპარაკოთ. მაშინ მიგზავნით თქვენ სტუდიიდან, გავზავნით, მოწესრიგდით და დაგვიდით.
Та Лисабонში ხვდება ძალიან უცნაურ ემიგრანტს, ასევე გერმანელ ემიგრანტს მთხრობელი, რომელიც მთელი ღამის განმავლობაში უყვება თავის ისტორიას. Და თავის პასპორტს აძლევს გემში ასასვლელს, ანუ ამ ემიგრანტს, რომელიც უშუალოდ მთხრობელია, მას არა აქვს პასპორტი ამერიკაში წასასვლელი და ის უთმობს თავის პასპორტს, იქ მთელი თავისი კომბინაციებით გაყალბება სახელისა და ფოტოსი, ან დეტალებს აღარ მოუყვებინ, რომ ყველაფერი ძალიან სწრაფად კომბინირდება, ძალიან სწრაფად სტრუქტურ деба, როდესაც კრიზისია, რაღაც ადამიანი აღმოაჩენს ხოლმე საკუთარ თავში, რაღაც განსაკუთრებულ უნარებს, სწორედ ის ადამიანები ჩდებიან, რომლებიც საჭიროა ამ დროს და ასე შემდეგ. მაგრამ პრობლემა ისე, რომ ის ადამიანი, რომელიც ამერიკაში აღარ მიდის, მას სახლში უწევს გარდაცვლილი ცოლი. ის აღარ მიიჩნევს საჭიროდ, რომ წავიდეს, რომ მას აღარ უნდა ცოლის გარეშე წასვლა და ყובה ამბავს ამ ადამიანსაც, რომელიც ასე თქვა თმობს თავის პასპორტს, ეს პასპორტიც არ არის მისი. მასაც ეს პასპორტი მიიღო სხვისგან, აბსოლუტურად სხვა გვარია, სიმთვრეში ეს გვარი არა, სამწუხაროდ ვიღაცა სხვა ადამიანია, რომელიც თვითონ და გადადის ეს სხვადასხვა ადამიანის ხელში, ამ პასპორტთან ერთად, ბიოგრაფიასთან ერთად, იქნებ კარმასთან ერთადაც, ხო? ასე შეგვიძლია ვთქვა. რა ამბავია ეს? ეს არის ამ თვითონ ეს ადამიანი, ეს უცნაური ადამიანი, რომელიც თელი ღამის განმავლობაში უგვიყვება თავის ისტორიას. ეს ადამიანი არის დევნილი გერმანიიდან, ის არის ის უკვე საკონცენტრაციო ბანაკში იჯდა გერმანელების როგორც პოლიტიკური ოპონენტი ნაცისტების, მაგრამ მან მოახერხა და გათავისუფლა. მაგრამ გერმანიაში, ნაცისტურ გერმანიაში, მიუნხენში დარჩა მას ცოლი, რომლის ძმაც არის, ასე ვთქვათ, გესტაპოს ერთ-ერთი აქტიური წევრი და მთელი ისტორია გულისხმობს იმას, რომ აი ეს კაცი, რომელიც ჩვენ გვიყვება ლისაბონში თავის ამბავს, ის გარისკავს, ის შეაღწევს ნაცისტურ გერმანიაში ხელახლა, ანუ როგორ შეაღწევს და რანაირად ეს საინტერესო დაგვიტოვე ხა ცოტა. ხო, და ასე ვთქვათ, გამოიტაცებს თავის ცოლს გერმანიიდან და ეს პერიპეტიებით ახსავსე, ძალიან ძიმე
მძიმე პერიპეტიებით, ნუ ეს ხადი ეს გესტაპო დახვება და ასე შემდეგ დასე. ანუ ეს როგორც იქ საიტი, ანუ სიუჟეტის მართალი ხარ, არ მოუკვე სიუჟეტი, თითი საინტერესოა რომ შედის, ანუ თელმა სამყარო მიცის რა არის გერმანია, ნაცისტური გერმანია. და როდესაც ეს კაცი იყובה მიუნხენის ისტორია, ალბათ ერთ-ერთი საუკეთესო თავია ამ რომანში დაწერილი, რომ მიუნხენში მეც უკვე სავ გადავსებულია ნაცისტური დროშებით, პროპაგანდა გაჯერებულია, ხალხია ეს გერმანელები, რომლებიც აბსოლუტურად დაიპნოზებულები არიან პროპაგანდით. საერთოდ რომ ვერ აღიქვავენ რო სამყარო გიზგიზებს მათ გარშემო. ანუ რაღაც აბსოლუტურ ვაკუუმში არიან ჩართულები ეს ადამიანები და პრინციპში არის უაღრესად საინტერესო ეს კონტრასტი, რო აი ეს ეს მდგომარეობა, ამ ადამიანთან მდგომარეობა, როგორი შეუსაბამოა იმ პრობლემასთან მიმართებით, რა პრობლემასაც ეს ქვეყანა გერმანია უქმნის დანარჩენ სამყაროს. Ну, ცხადია, ჩვენ აქ ვკითხულობთ, ანუ ტექსტოთავი დავანებო, თვითონ რემარკის ეს ავტობიოგრაფიული რომანია, თვითონ ქალის პროტოტიპიც, ანუ აი ეს თავარი ძირითადი, პრინციპში ეს სიყვარულის რომანიც არის, ხო, ომში სიყვარულის მძვინვარების და შესაძლებლობის, ანუ სიყვარულის და სიყვარულის ძალით გადარჩენის შესაძლებლობა. ხადია ჩვენ ვიზუალურადაც ხედავთ მარლენ დიტრიხს, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით მათ გონდა ძალიან ტრაგიკული რომანი, უაღრესად ტრაგიკული და უაღრესად გამომფიტავი რომანი მარლენ დიტრიხსა და ერიხ მარია რემარკს, იმიტომ რომ პრინციპში შეიძლება ითქვას რომ კენზაბურუ ოეს დრამებზე ვსაუბრობდა, რემარკი ფაქტობრივად ეს ფსიქოდელიუმ მდგომარეობაში იმყოფებოდა. ეს უაღრესად თუ კიდე ამას შეიძლება ვუწოდოთ ტოქსიკური სიყვარული, ეს არის მარლენ დიტრიხისა და ერიხ მარია რემარკის აი ეს რა ვიცი 20 წელიწადზე თუ არა მეტი გადაჭიმული რომანი. უაღრესი ну, а, сказать, трагизмиса და დრამატიზმით ახსავს და ეს მუდმივი დაშორება, მუდმივი შეერთება ლისაბონის ღამეს პრინციპში ეძღვნება მარლენ დიტრიხს, გენიალურ მოგხსენებათ მსახიობს, რომელიც თვითონ სიმბოლო არის, ხო? ეს ლურჯი ანგელო, ცისფერი ანგელო, ეს ცნობილი, შემდეგ რეპლიცირებული ვისკონტის მიერ და ჰელმუტ ბერგერის მიერ, თქვათ, ღმერთების დაღუპვაში ცნობილი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ რემარკი ფაქტობრივად ამ რომანით ესაუბრება მარლენ დიტრიხს, ხო? ომი, სიყვარული, იდენტობის დაკარგულობა, სად არის სამშობლო, სად არის რეალობა, რომ ერთადერთი რეალობა სწორედ სიყვარულის რეალობა და ასე შემდეგ და დაკარგულობა. იმიტომ რომ პრინციპში წერლები ხوარია ხოლმე ზოგჯერ ისეთი არც უსუბუქად შურის მაძიებლები, ხო, პრინციპში მარლენ დიტრიხის პროტოტიპს ამ რომანში კლავს კიდეც, ხო? და წერტილის დასმა უნდა, ხო, შუში მან სადა ამ რომანში წერტილის დასმა, ხო? ასე რომ ძალიან საინტერესო რომანია და ნამდვილად გირჩევთ, რომ ბევრ რაღაცაზე რასაკვირველია დაგვაფიქრე და ალბათ საუკეთესო რომანია. ესე იგი, მე ორ დიდ მწერალს შორის მე და საწყალი სალირუნი, ესე იგი, გავიჭლიტეთ, მაგრამ შემდეგში ბაინც წარვადგენ. ტრაგედია სტარბაქსში. ამ რომანს და მანამდე სიუჟეტამდე ვიტყვი, რომ შევახსენებ ჩვენს მაყურებელს, რომ ლიტერატურულ სამკუთხედს წარმოგიდგენ სულაკაურის გამომცემლობა, ხოლო ჩვენი სპონსორები არიან გამომცემლობა პალიტრაელი და გამომცემლობა ალდანდის მიმართულება ალდანდი ბავშვებისთვის და ძალიან მნიშვნელოვანი სიუჟეტი გოგოტიშვილი ტრადიციულად როგორ და როდის დაიწყო, ხო, საქართველოში ამ ენჯეოების თავგადასავალი სადამდემები და როგორია ის დღეს და რატომ შეიძლება მიიჩნდეს ხელისუფლება უმთავრეს ტრადს სწორედ ამ სექტორს. ნახოთ სიუჟეტი, შემდეგ რეკლამა იქნება, რეკლამის შემდეგ მწერალი და მუსიკოსი დათო ჯიქია იქნება ჩვენი გადაცემის სტუმარი და ძალიან მნიშვნელოვან თემაზე ვისაუბრებთ მასთან ერთადაც, ასე რომ არ გადართოთ გვეყურეთ.